გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ YouTube-ზე ახალი და გადავიღებ ვიდეოებს. სჭირდება ძალიან ბევრი ნახვა, ლაიქი, ასე, ისე და აი ასე შემდეგ. შეიძლება ლაივზეც გავიდე ხოლმე. და შემოდით. დღეს არა, მაგრამ შეიძლება ხვალ ანუ შევიდე ლაივზე. ან არ ვიცი, როცა ლაივი იქნება, გაგაფრთხილებთ ვიდეოთი. და რამე გადავიღებ. შეიძლება რაღაცები გადავიღო. გარეთ გასვლა და ჩემ მეგობართანაც იქნება ვიდეოები. ჩემს დასავლეთ მყავს მეგობარი და მაგასთანაც გადავიღებთ ვიდეოებს. ეხლა ყველაზე ბავშვების საოცნებო სათამაშო, ანუ სად ვიყიდე განახებთ. ეს არის ტაბას ქვიში, ორი ცალი მაქვს მე და მე ვიყიდე, ანუ შეიძლება რუსთავ მოლშიც იყიდოთ, თბილის მოლშიც შეგიძლიათ იყიდოთ, ანუ სადაც შეგხვდებათ შეგიძლიათ იყიდოთ. რეკლამაც შეიძლება შეგხვდეთ, სადაც არის. და აი ძალიან მაგარი თათის ქვიშებია, შავებიც, თეთრებიც, კიდე სადღაც რუსთავში ბაზარი რო არის, აი მანდაც იყიდება. სადღაც რო ამოდიხარ და შესასვლელი რო არის სადღაც მანდ იყიდება. კიდე თათები, ბანტიკებიც რო ვკეთე, აი ეგენი და დიდი თათებიც იყიდება სადღაცას. ჩემ მეგობარს აქვს. და ძალიან უყვართ ბავშვებს. ანუ ეგ არის პირველად ტრენდებში პირველ ადგილას. ანუ და შეიძლება კიდე რაღაცები გამოვიდეთ პირველ ადგილას მხოლოდ. და დღეს ეს იყო და დავდებ ვიდეოებს, გავალ ლაივში და დავდებ რაღაც ტრენდებს TikTok-ის ოღონდ. და მერე უკვე რაღაცებს ვითამაშებთ. არ დაგავიწყდეთ რომ TikTok-ზე დამალაიქოთ და დამოფოლოვოთ. კარგად.